ჩაფარცხვა არაფრის არ შეიძლება. ჩაფარცხვა ყოველთვის პრობლემაა. ჩაფარცხვა ათმაგი სიმძლავრით გიტრიალდება და პრობლემა, რომელიც თავისთავად დაიწყო როგორც ერთი მარცვალი ჩაფარცხვით, შეიძლება გახდეს აი მართლა ძალიან დიდი პრობლემა უკვე, რომელზე ზემოქმედებაც უკვე ძალიან გაგვიჭირდება. გამოსავალი ყოველთვის არსებობს, მაგრამ ამ გამოსავალს ვერ ვნახავთ, თუ აქამდე არ მიხვედი, თუ არ დადე ეს დასკვნა, რა არის პრობლემა. პირველ რიგში უნდა დაიდოს დასკვნა, რა არის პრობლემა და მერე უნდა დაიდოს ეს პრობლემა რა კომპონენტისაგან შედგება და როგორ შეიძლება თითოეულ ამ კომპონენტზე მუშაობა. თუ გინდა რომ შენ ზემოქმედებდე ამ პრობლემაზე და არა ეს პრობლემა ზემოქმედებდეს შენზე. თუ გინდა რომ ის დეპრესიული ფიქრებიდან, შფოთვითი ფიქრებიდან გადავიდეს უკვე კონსტრუქციული აზროვნების და თუნდაც დისკუსიის და თუნდაც იყოს კამათის, მაგრამ კონსტრუქციულ რეჟიმში, ეს არის გასავლელი და ეს არის გასაკეთებელი.